სკანდალური განცხადება დავით თაღლითობის ბრალდებით დაკავებულმა შოთა სადუნიშვილმა დღეს ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში გამართულ სხდომაზე განაცხადა, რომ თავად არის ერთადერთი მოწმე თუ როგორ მოკლა პოლიციის ყოფილმა მაღალჩინოსანმა მეგის ქარდავამ პოლკოვნიკი სერგო თეთრაძე. კლდანის საპყრობილეში გავატარე წელიწადზე მეტი, სადაც გავხდი სერგო თეთრაძის მკვლელობის მოწმე. ვაცხადებ საჯაროდ, რომ სერგო თეთრაძის მკვლელი არის მეგის ქარდავა. ჩემზე ხორციელდებოდა საშინელი ზეწოლა კლდანში და შემდეგ აქ ზუგდიდის მეოთხე ციხეში მეგისის ძმის ლევან ქარდავას დაკავებამდე. განაცხადა შოთა სადუნიშვილმა სასამართლოს სხდომაზე. ადვოკატ თანდილა ქარშავას განცხადებით სადუნიშვილი თავს უსაფრთხოდ არც ახლა გრძნობს და ის ზუგდიდის ციხეში სახალხო დამცველის რწმუნებულთან შეხვედრას ითხოვს. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის გვერდით მждომა მჟავდებული სკამზე მждომა შოთა სადუნიშვილმა სასამართლოს მისცა ჩვენება, რომ ის არის ერთ-ერთი ცოცხალი მოწმე სერგო იმის რა ქვია თეთრაძის, რომ მის თვალწინ იქნა ეს და ეს პიროვნება მოკლული და ჩვენთვის ეს მოულოდნელი იყო. ითხოვა ყველას, რომ სასწრაფოდ ითხოვს დღესვე 2012 წლის 16 ნოემბერს სასწრაფოდ შევიდეს ნომერ მეოთხე საპყრობილეში მასთან ის რა ქვია ომბუდსმენის აპარატის წარმომადგენლები. ვინაიდან ის უკვე დღე-დღეზე ელოდება, როგორც მისი ნათქვამიდან გამომდინარე, არის გახდა ჩვენთვის ცნობილი, რომ მას მოკლით ემუქრებიან.